ვართ, ხო? თუ ვართ და მოგესალმებით. ვინც აქ ხართ, ვინც ქალაქში ხართ, ან არა ხართ დასასვენებლად ჯერ წასული, ჩვენი ყოველკვირეული კითხვა-პასუხი. მზარდა ვარ მე. დღეს ყველაზე აქტუალური რაც არის, დიდონებიერი შეკითხვა ეროვნულ გამოცებთან დაკავშირებით და გულდება, რომ ეროვნული გამოცდების ბარიერი ათასობით აბიტურიენტმა გადალახა, თუმცა კონკურსის შედეგად უნივერსიტეტებში ვერ ჩაირიცხდნენ, ვერ მოხვდნენ. ამავე დროს სახელმწიფო უნივერსიტეტებში ბევრი თავისუფალი ადგილი დარჩა, ასევე რამდენიმე ათასი. როგორ აფასებთ ზოგადად ამ შექმნილ ვითარებას და რაზე მიუთითებს ეს? ხობა მიუთითებს უფრო ფართო მასშტაბურ პრობლემაზე. ჯერთი მე როგორც მახსოვს და ვიცი, იმ დროს როცა გამოქვეყნდა ეს ახალი რეფორმა განათლების სისტემის, ყველამ ეს იცოდა, რომ იქნებოდა სექტემბერში, აგვისტოს ბოლოს, როცა ჩარიცხვებიან უნივერსიტეტებში დაიწყებოდა, იქნებოდა ასეთი ქაოსი და ასეთი გაუგებრობა. მე დღემდეც ხა პირველი ცნობები მოდის და ბოლომდე ვერ გავიგე რა მოხდა, როგორ მოხდა, ვინ ვერ ჩაირიცხა და რატო ვერა და რა ხდება კერძო უნივერსიტეტების კუთხით. ანუ სრული ქაოსი არის და ეს იყო მოსალოდნელი და მაშინაც ყველა ვამბობდით, რომ ის ადამიანები, რომლებიც ჩუმად იყვნენ მაშინ და ეს არის ის ჩვენი ზოგადი პრობლემა, რომ სანამ არ შეგვეხება უშუალოდ, ჩუმად ვართ და ყველაფერს რაღაცნაირად ვითმენთ. რაც ჩემთვის ძალიან საკვირველი არის, მით უმეტეს, როცა ეს ეხება შვილების მომავალს. ასევე დღეს გაირკვა, რომ დღეს არ გაირკვა, დღეებში გაირკვა, რომ თურმე კლასიკურ გიმნაზიის მოსწავლეები ვერ ივლიან, იმიტომ რომ რასაც ეძახიან იბრიდულ სწავლება იქნება, მაგრამ ეს ნიშნავს დისტანციურად. თურმე მერიამ ვერ დაგეგმა, რომ ეს ახალი რუსთაველზე სამუშაოები ნიშნავდა იმას, რომ ბავშვები ვერ ივლიდნენ ამ სკოლაში და კიდევ მეორე სკოლაში. და თუ გეგმა რამდენი ხნით წინ და რამდენი ხანია რაც გამოცხადებული არის რუსთაველზე ეს მშენებლობა, რემონტი რუსთაველის, ალბათ ისიც უნდა ყოფილიყო დაგეგმილი, სად იქნებოდნენ ეს ბავშვები გადაყვანილი იმისთვის, რომ სწავლა არ შეფერხებდა. მაგრამ არ არის ასეთი არც უზრუნველყოფა განათლების, არც წინასწარ დაგეგმა იმისი თუ რა შეიძლება მოყვეს, უნდა გააკეთო და აკეთებენ, იმიტომ რომ აქ არის ძალიან დიდი ფული ჩადებული ამ მშენებლობაში და ყველამ ვიცით თუ როგორ და რა ჯიბეებში მიდის ესა. და ამ დროს ამაზეც მე გვეუბნება, რომ უნდა მოითფინოთო, როგორც განათლების სისტემაზე უნდა მოითფინოთ და ითმენთ და არაფერი არ გამოგდით ამითი. მე მგონი, რომ საჭირო არის, რომ ყველამ შევიგნოთ ის, რომ ეს ყველაფერი არის შედეგი ამ რეჟიმის, რომელიც უკვე ადამიანებზე, არც განათლებაზე, არც სოციალურ საკითხებზე, არც უსაფრთხოებაზე, არაფერზე აღარ ფიქრობს, გარდა თავის გადარჩენაზე, თავის ფულის გადარჩენაზე და თავის ძალაუფლების გადარჩენაზე, რაც გადის რუსეთთან ურთიერთობაზე. კეტავენ ცენტრალურ გამზირს, სათანადო ალტერნატიული სატრანსპორტო მარშრუტები კი არაა უზრუნველყოფილი. ჩვენ გავუძლოთ ნოემბრამდე. ხო, და ამას გეუბნებით, გაუძელით რა ნოემბრამდე. ყველამ ვინც ნახა რა ხდება და რა ფორმით მიმდინარეობს ეს დღევანდელი რა ტექნიკა არის გამოყენებული, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს არის ძალიან დიდი ტყვილი და არაფერი არ იქნება დასრულებული ნოემბერში. ამ დროს სად წყალი არის შეწყვეტილი, სად კანალიზაციები, ის ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ რუსთაველზე, ან ის მაღაზიები, რომლებიც არიან რუსთაველზე და ემსახურებიან ტურისტებს, მაგრამ ტურისტები რა დღეში არიან, ესეც საინტერესო არის. ეს ყველაფერი არაფერი
არ არის მოფიქრებული. მე თვითონ ცხოვრობ ახლოს რუსთაველთან და ვიცი ის, რომ არ არის ალტერნატიული გზები პარალელური, რომელიც შეიძლება იყოს შეცვლილი გზები იმისთვის, რომ მაინც რაღაცნაირად განიტვირთოს მოძრაობა და რაც იქნება სექტემბრიდან, როცა დაბრუნდება მთელი მოსახლეობა ქალაქში, მაშინ ვნახავთ რანაირად რაოდენ პარალიზებული იქნება ქალაქი. ესეც არის ბატონი მერის პასუხისგებლობა და არა ის, რომ ჩვენ გვითხრას, რომ მოითმინეთო. ლამზირა გაგუა შეკითხვა ეხება ირაკლი ღარიბაშვილს და წერს, რომ ღარიბაშვილმა თავის წერილში თავიდანვე ამხილა რეჟიმი, რომ სასამართლო სრულად მის მიერ არის მართული და მან იცის, როგორ ხდება პოლიტიკური საქმეები და როგორ იქცევა ისინი სასამართლო სპექტაკლებად. რა სიტყვით ამაზე? რა ვთქვა? კარგი დროა, რომ ამხილა ეხლა სასამართლო. რამდენი ხანი არის, რომ არა მხოლოდ ჩვენ აქა, ჩვენი პარტნიორები რამდენჯერ მოისმინა თვით ბატონმა ღარიბაშვილმა ჩვენი ევროპელი პარტნიორებისგან მათი შენიშვნები ჩვენ სასამართლოზე და მაშინ ამართლებდა ამ ყველაფერს. და დღეს თურმე ამხილა, იმიტომ რომ მას შეეხო, ესეც იგივე თემა არის, რასაც ვეხებოდი მანამდე. სანამ ადამიანებს არ ეხება უშუალოდ რაღაცა, მანამდე ან თვალს ხუჭავენ, ან ითმენენ, ან სხვაგან იყურებიან და ასეთი იყო ღარიბაშვილის პოზიცია ზუსტად. კორუფცია ხან აღიარა, ხან არ აღიარა, ვეღარ გავიგე მე ზუსტად რა ხდება ამ მიმართულებით. იბრძვის გადავედი ბრძოლაზე, მაგრამ ვის ებრძვის, ესეც გაუგებარია. ებრძვის ბიძინა ივანიშვილს თუ ჯერ კიდევ უცხადებს ლოიალობას ბიძინა ივანიშვილს, თუ ვის ებრძვის, ვინ არის სხვა, ვინც იღებს გადაწყვეტილებებს და ვინცაც აქვს პასუხისგებლობა თუნდაც მის დატყვევაზე, თუ არა ივანიშვილი, აბა ვინ? სხვები ვინ არიან? მე ვეღარ ვხედა ვერავინ, არ ვიცი, ზარქუა თუ არის დღეს მართველი ამ ქვეყნის, თუ ვინ უნდა იყოს, ცოტა გაუგებარი არის ჩემთვის. ამიტომ მისი პოზიციაც არის გაუგებარი, იმიტომ რომ რაღაცა უნდა, რაღაცას ცდილობს, მაგრამ ბოლომდე ვერ ბედავს და ბოლომდე გარკვეული პოზიცია ნამდვილად არ გააჩნია. გავაგზავნებ ამ საკითხს. აბა დამოუკიდებელია სასამართლო ყოველდღიურზე ამას გაიძახიან. აგერ ქართული ოცნების ყოფილი პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ პროცესებს პოლიტიკური სისტემა მართავს. უნდა გვეჭიროს მათი თუ ხალხო მოედეთ გოლს. ამას ვამბობ, ჩვენ ყველამ ვიცი ძალიან კარგად რა დღეში არის სასამართლო და ქვეყანა რა დღეში არის, ამისი პირდაპირი შედეგი არის. ამიტომ ეს ყველა მიცის და მე ვერ წარმომიდგენია, რომ ყოფილმა პრემიერმა ეს აღმოაჩინა მხოლოდ რაღაც ერთი კვირა არის, რაც ეს დიდი აღმოჩენა გააკეთა. ნონა შევია შეკითხვა, თქვენ განაცხადეთ, რომ შესაძლოა ღარიბაშვილი ახალ ოპოზიციად გაასალონ. ყოველ შემთხვევაში ამას ცდილობენ. კონკრეტულად რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს და ხედავთ თუ არა წინასწარ დაგეგმილ რაიმე პოლიტიკურ სცენარს, თუ რეალური დაპირისპირება არის ხელისუფლების შიგნით? წაიკითხეთ, იმიტომ მე ასე არ მithქვამს. ყველაფერს ხედავ, ქაოსი, კრიზისი, ერთმანეთის მიმართ სრული უნდობლობა, რაზეც დიდი ხანია ვსაუბრობთ. ანგარიშწორება ერთის მხრივ, ალბათ კიდევ პოლიტიკური თამაშები, რომ აქედან გამოძღვნեն. არ ვიცი რა უნდათ. ღარიბაშვილი გაასალონ, როგორც ახალი ოპოზიცია, თუ რა სქემები არსებობს ამ ყველაფრის უკან. მოკლედ, გაუგებრობა, ქაოსი და ჩვენ ამაზე უნდა ვიმჯეროთ. ეს არის მთავარი დანიშნულება ამ ყველაფრის, რომ ეს აგვისტოს ბოლო გადაიტანონ იმაში, რომ ჩვენ ვიფიქროთ იმაზე, ეს რას ნიშნავს. მე არ დამიმტკიცები არაფერი და ვერ დავამტკიცებ, რომ ღარიბაშვილი არის რაღაცა პროექტი, სამომავლოდ საოპოზიციო პროექტი, ან პირიქით არის რეალურად თვითონ ახლა გადასული რაღაც ბრძოლაში. შიდა დაპირისპირება რო არსებობს, ეს ძალიან კარგად ჩანს და შიდა უნდობლობა კიდევ უფრო. საინტერესო არის ის, რომ ყველაფერი რაც ისმის, მოდის სწორედ თვით
რეჟიმის წარმომადგენლებიდან. ისინი ამბობენ, რომ მათ შორის არიან კორუმპირებული ადამიანები და ახსენებენ რაღაცა სასწაულ თანხებს, რომელსაც არ ვართ მიჩვეული ნამდვილად. თვითონ ერთმანეთს აბრალებენ, რომ არიან მოღალატეები თუ არა. თვითონ გამოდიან და ერთმანეთს აბეზღებენ, როგორც ვნახეთ ახლა, ყოფილი თავდაცვის მინისტრი აბეზღებს ყოფილ პრემიერს, ანუ წარმოუდგენელი სცენარი და მე ვიტყოდი უფრო სწორედ ცირკი წარმოუდგენელი არის და რაც არჩვენებს ყველაზე უფრო რომ არის უნდობლობა, რომ ეს რეჟიმი ნამდვილად მიდის ჩქარი ტემპით თავის დასასრულისკენ, ვერავინ ვერ იტყვის როდის, ეს არაერთხელ მithქვამს და გავიმეორებ, მაგრამ ნიშნები იმისი, რომ ეს არის დაშლის ნიშნები, რომ აქ უკვე არაფერი აღარ იჭერს ამ რეჟიმს თუ არა ის გარე ფაქტორი, რომ რუსეთი ამათ უმაგრებს ზურგს, რომ რუსეთი აქ შემოდის თავისი ტექნოლოგიებით, თავისი ფულით და ერთგვარად არის ერთმეორესი მხარდაჭერა, საქართველოს მხარს უჭერს ამ სანქციების გვერდისავლით და ამითი საქართველოს სარგებლობს, იმიტომ რომ აქ არის ერთ-ერთი მთავარი მისი შემოსავალი იმ დროს, როცა ეკონომიკა პრაქტიკულად გაჩერებული არის, რეალური ეკონომიკა, რასაც ქვია. იაგო შუბლაძე, ხელისუფლება აცხადებს, რომ მისი პოლიტიკა ომის თავიდან აცილების პოლიტიკაა და სწორედ ამას ემსახურებიან. სად შეიძლება გადიოდეს ზღვარი ომის თავიდან აცილებასა და რუსეთისათვის პოლიტიკური დათმობების გაკეთებას შორის? გადის ზღვარი, აი მოლდოვა, სომხეთი, ეს არის ის მაგალითები, რომ შეგიძლია არ დათმო შენი ქვეყანა და შეიძლება რომ არ ჩაერთო ომში. არავინ არ გაიძულებს პირიქით, ყველა მცდელობები რაც არის გარედან არის ის, რომ ცეცხლის შეწყვეტა შედგეს, რაც შეიძლება სწრაფად, ანუ წაქეზებული გარედან არავინ და არც ერთი ქვეყანა არ არის იმისკენ. ერთადერთი აგრესორი, ერთადერთი ომის გამგრძელებელი არის და იყო რუსეთი და რუსეთი უნდა ავიცილოთ და არა ომი, ომს ავიცილებთ, როცა რუსეთს ავიცილებთ. ასე არის მშვიდობის მოპოვება საქართველოსთვის და მშვიდობის მოპოვება არასოდეს არ გადის დაჩოქებაზე. მარეხი ოსიაური, გასულ კვირას ტრამპმა დაანონსა ირანთან ეკონომიკური ომი და მისი სრული იზოლაცია. ასევე მოსალოდნელია უზარმაზარი ეკონომიკური შედეგების შესახებ გააფრთხილა სხვა ქვეყნები, რომლებიც ირანს რაიმე სახით დახმარებას გაუწევენ. ანუ ამერიკა უშვებს მეორეული სანქციების გამოყენების შესაძლებლობასაც. ჩვენთან ბოლო პერიოდში ირანთან ვაჭრობა საგრძნობლად გაიზარდა და გაზრდილი ასევე პოლიტიკური კონტაქტებიც. რა შეიძლება მოხდეს? შეიძლება რომ პარალელურად საქართველოს ხელისუფლებამ ირანთანაც დაალაგოს ურთიერთობა და ამერიკასთანაც დაიწყოს ახალი თეთრი ფურცლიდან. არავისთან არ იწყებს ახალი თეთრი ფურცლიდან არაფერს და დალაგებას არავისთან. ერთადერთი რადგანს გადააქციეს ეს ქვეყანა რაღაცა შავ ხვრელად, სადაც ყველაფერი შეიძლება, ყველანაირი ფულის გათეთრება, სანქციების გვერდით სწავლა და კიდევ ერთხელ ამას გავიმეორებ, ამაზე არის დამოკიდებული ყველა ის მათი შემოსავლები, რაზედაც არის ეს რეჟიმი დამოკიდებული. ამიტომ ეს ქვეყანა არის უფრო და უფრო ძლიერი რეალურად შესაძლო სანქციების ქვეშ და საფრთხის ქვეშ. სხვათა შორის საინტერესო არის, რომ ამ ბოლო პერიოდში გამოიყენა მეორედ ივანიშვილმა თავისი ოფშორული კანონი, რომელიც მიღებული იყო 2025 წელს და რომლის საფუძველზე პირველივე ჯერ ქონდა შემოტანილი თავისი აქტივები სხვადასხვა ოფშორული კუნძულებიდან. ეხლა მეორე პარტია შემოიტანა, რომელიც ეხება დიდ კომპანიებს და ეს წილები არამხოლოდ შემოიტანა იმ შეღავათებით, რაც არის ამ კანონით გათვალისწინებული, მაგრამ გადაუფორმა თავის მეუღლეს. ეს ნიშნავს, რომ რაღაც სანქციების თუ რაღაცის
საფრთხეს გრძნობს და როგორც ყოველთვის თავის ქონებას პირველ პრიორიტეტად აყენებს და უსაფრთხოების ზონებს იღებს თავისი ქონებისთვის. როდესაც ვაშინგტონი და მოსკოვის სპეცსამსახურების დონეზე პირდაპირ კომუნიკაციას მართავენ, რა გარანტიები აქვს საქართველოს, რომ რეგიონული უსაფრთხოების საკითხები ჩვენი გვერდისამით არ გადაწყვეტდება? არანაირი გარანტია არ გვაქვს, რომ რეგიონალური უსაფრთხოების საკითხები უჩვენოდ არ გადაწყდება, იმიტომ ჩვენ დღეს არაფერი არ გვეთქმის არც ერთ ადგილას და არც ერთ დონეზე. მაგრამ ეს შეხვედრა რაც გაიმართა, ნაკლებად ალბათ დაკავშირებული არის რეგიონის უსაფრთხოებასთან და უფრო მეტად ასე ყოველ შემთხვევაში ასე ხსნიან საერთაშორისო დონეზე, რომ ეს იყო დაკავშირებული იმ რუსულ მუქარასთან, რაც წარმოთქმული იქნა ლავროვის მიერ და შემდეგ გაუთავებელი ხან დრონების გაგზავნა, ხან იარაღის საცავების მოძებნა, ანუ რომ ის ზეწოლა, რომელსაც ახორციელებს ფსიქოლოგიურად რუსეთი პოლონეთზე, ბალტიის ქვეყნებზე, გერმანიაზე პირველ რიგში, ლაიფციგი იყო ერთ-ერთი ადგილი, სადაც აღმოაჩინეს სწორედ იარაღის საცავები. და ამაზე ასეთი ვარაუდი არის, რომ ამაზე იყო ჩასული სწორედ მოსკოვში CIA-ს მაღალჩინოსანი. ახალგაზრდა, თქვენ სულ ამბობთ, რომ ხელისუფლების კრიზისის ფონზე რუსეთის ჰიბრიდული სტრატეგია უფრო და უფრო ძლიერდება. კონკრეტულად, სახედავთ ამის ნიშნებს დღეს რუსეთის გავლენა ყველაზე მეტად სად გაიზარდა პოლიტიკაში, ეკონომიკაში, მედიაში თუ საზოგადოებრივ განწყობებზე ზემოქმედებაში? პოლიტიკაში არის და არის, იმიტომ რომ დღეს ვინც არის სათავეში, ყველანი არიან მზად იმისთვის, რომ რუსეთის წინაშე დაიჩოქონ რეალურად და არაფერი თქვან. ამისი მაგალითი არის კობახიძეს და სხვების გამოსვლები დღეს უკრაინის დამოუკიდებლობის დღეზე, სადაც არც რუსეთს არ ახსენებენ, არც აგრესიას, არც გამარჯვებას. ეს სამი სიტყვა ამოღებული არის მათი სიტყვის მარაგიდან. ეს ნათელი არის პოლიტიკურად, ეკონომიკურად რუსეთის გაძლიერება საქართველოში ძალიან ნათელი არის, ძალიან ბევრი მიმართულებით, ეს ეხება ენერგეტიკას, თუ ეს ეხება სხვა სფეროებს, ასევე ეკლესია რო ავიღოთ, ეხლა გვესმის იმ პროექტის შესახებ, რომ თურმე ხატები უნდა გავცვალოთ იმისთვის, რომ ხალხთა შორის შედგეს რაღაცა ერთობის ახალი ფორმა. ეს ყველაფერი არის ის ტიპიური ტრადიციული ჰიბრიდული ომი, რასაც აწარმოებს რუსეთი, ყველაზე აქტიურად საქართველოში. სხვა ქვეყნებშიც აწარმოებს ასეთივე ჰიბრიდულ ომს, ქვია, თუმცა ეს არ არის სამხედრო ომი, მაგრამ საქართველო არის მისთვის რეალურად საცდელი ქვა და ეს დაწყებული არის პრაქტიკულად რამოდენიმე წელი არის და ყოველ წლიურად თუ ყოველდღიურად ძლიერდება ყველა მიმართულებით. ვერ გამოვყოფთ რომელიმე მიმართულებას, სადაც არ არის სწორედ ეს რუსული პროპაგანდის თემები, ომი ხო არ გინდა. რუსეთში მოსალოდნელი მობილიზაციისა და გაზრდილი მიგრაციის ფონზე მიგაჩნიათ თუ არა საჭიროდ ისე, რომ ამოქმედდეს რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმი? მე 2022 წელს პირველად როცა პირველი მობილიზაციის ფონზე წამოვიდა ის ძალიან დიდი ტალღა რუსების, მაშინაც ვამბობდი ჯერ ერთი რომ უსაფრთხოების საბჭო უნდა შემდგარიყო და შეესწავლა ეს საკითხი და ჩემი წინადადება იყო რომ ის ერთწლიანი ვიზა, რომლის გაგრძელება ძალიან მარტივი არის, საკმარისი არის გასვლა სადმე თურქეთში თუ სომხეთში და დაბრუნება და გრძელდება ავტომატურად, რომ ეს ყველაფერი შეგვეცვალა სამთვიანი ვიზით, რომელიც არ არის არანაირად აგრძალვა შემოსვლის, მაგრამ მოგცემდა ჩვენ და ჩვენ უწყებებს საშუალებას, რომ რაღაცა კონტროლი გაეხორციელებინა
ამ ნაკადზე. ეს ნაკადი სულ მუდამ იზრდება, ხან გადის რაღაცა ნაწილი, მაგრამ რეალურად იმ დღიდან იზრდება. ეხლა ვხედავთ, რომ არის ახალი ტალღა. სხვათა საინტერესო ის არის, რომ სწორედ რუსული წყაროები გვეუბნებიან, რომ იზრდება და ლაპარაკობენ იმ 20,000 დღეში თუ რაღაც სასწაულ ციფრებზე, რომელიც არ ვიცით, იმიტომ რომ ქართული მხარე არ იძლევა იგივე სტატისტიკას, რეალურად რა ციფრები არის არ ვიცით, მაგრამ აქაც არის ჰიბრიდული ომი რუსეთის, რომელიც ფსიქოლოგიურად გვაწვება და გვეუბნება, რომ აი მე ამდენი გამოგზავნა ადამიანების შემიძლია. მეორე ფსიქოლოგიური ზეწოლა არის ის განცხადებები, სხვათა შორის, რომელსაც ხელს უწყობს ჩვენივე ხელისუფლების წარმომადგენლები რუსოფობიაზე. ჯერ პირველივე ასეთი განცხადება დიდი ხნის წინ გააკეთა პაპუაშვილმა და ეხლა იმეორებენ ამას და კობახიძე არის ერთ-ერთი ამ საკითხის წინაპლანზე ამომწევი, რომ თურმე ქართველები არიან რუსოფობები. და ეს ემთხვევა ცხადია იმ ცნობილ რუსულ სტრატეგიას, რომელსაც რუსები თავიანთი მხრიდან ასევე დღეს იმეორებენ, რომ თუ რამე საფრთხე დაიმუქრა ამ თავიანთ რუსულ მოქალაქეებს თუ რუსულ ენოვან მოქალაქეებს, მაშინ ეს მათ აძლევს და ეს სტრატეგიაში უწერიათ უფლებას, რომ შემოვიდნენ და დაიცვან ისინი. ეს არის პირდაპირი ფსიქოლოგიური საფრთხე და შესაძლოა არის რეალური საფრთხე და ხელს უწყობს ამას ჩვენივე წარმომადგენლების განცხადებები, რაც არის სრულიად წარმოუდგენელი, მით უმეტეს, რომ 4 წელი ნახევარი პრაქტიკულად გავიდა რუსული აგრესიის მერე უკრაინის მიმართ და ამ პირველი ნაკადის შემოსვლის მერე ცხოვრობს ამ ქვეყანაში და ძალიან აქტიურად არიან წარმოუდგენილი სხვადასხვა სფეროში ეს რუსული მოსახლეობა და არც ერთი და ვიმეორებ, არც ერთი სერიოზული ინციდენტი არ ყოფილა ამ თქვათ 4 წლის მანძილზე. რაც მიუთითებს იმას, თუ რამდენად მომთმენი, თუმცა დღევანდელი თემა ყოფილა ესა, თმენა. რამდენად მომთმენი არის და ტოლერანტული რეალურად ქართული მოსახლეობა ამის მიმართ, იმის მიმართ, რომ ეს ახალი ნაკადი შემოდის ქვეყანაში ისე, რომ არანაირი მცდელობა არ აქვს, რომ რაღაცა ელემენტალური ქართული შეისწავლონ და კიდევ უფრო შემაშფოთებელი არის ის, რომ ბოლო პერიოდში შეიმჩნევა მათი მხრიდან პროვოკაციული ნაბიჯები. ცხადი არის, ჩვენ ვერ გამოვრიცხავთ, რომ ამ დიდ ნაკადში და ამ ადამიანებთან შორის იყვნენ ადამიანები, რომლებიც შემოსულები არიან და ჩვენ ხო არაფერს არ ვაკონტროლებთ, არ ვიცით, სად მუშაობენ, რას მუშაობენ, რას იხდიან, რა გადასახადს იხდიან ან არ იხდიან, არაფერი არ კონტროლდება. მხოლოდ ჩვენზე არის კონტროლი, ვინ რომელ ტროტუარზე დადგება. და ესენი არიან ამათ შორის, რომ არიან ვიღაცები, ვინც იმისთვის არიან წამოსული, რომ რაღაცა დესტაბილიზაციას ემსახურონ, ეს ვერავინ ვერ გამორიცხავს ამას და ვინც იცის რუსული სტრატეგია საერთოდ, იმან იცის, რომ ეს არამხოლოდ ძნელი წარმოსადგენელი არ არის, მაგრამ ეს არის წესი რუსული შესვლის სხვადასხვა ქვეყნებში, ასე იქცევიან არამხოლოდ ჩვენთან, არამედ ყველა იმ ქვეყნებში, სადაც რაღაცა მათი გავლენა უნდათ რომ გავრცელონ. ამიტომ ჩვენი ვალდებულება არის რომ ვიყოთ ფხიზლად, ვიყოთ ფრთხილად და ასე არ მივიღოთ ეს სხვადასხვა ნაკადები, ისე რომ ჩვენივე პოლიტიკა არ წარმოვადგინოთ და არ უნდა მივცეთ უფლება ამ რეჟიმის წარმომადგენლებს, სანამ ესენი არიან სათავეში, რომ საქართველოზე და ქართველებზე ასეთი ტყუილები წარმოთქვან. ამას მოთმინება არ უნდა.
ნატო აბაკია ბოლო დღეებში, რასაც ვაკვირდებით, თითქოს ხელისუფლების მხრიდან უკრაინის მიმართ გარკვეული ნაბიჯები დავინახეთ. ნახეთ თბილისის ანძა, რომელიც განათდა უკრაინის დროშის სფერებში. ხელისუფლებამ უკრაინის დამოუკიდებლობის დღე მიულოცა. საქართველოს შეუერთდა გაეროში განცხადებას, რომელიც რუსეთის ცეცხლის შეწყვეტისაკენ მოუწოდებს. თქვენც ხედავთ ამ რაღაც ნიშნებს და მათი პოზიციის ცვლილებას უკრაინის მიმართ? არანაირად. ყველაფერი რაც ახსენეთ, უკვე მოხდა წინა წლებში, არ ახალი არის, არც ანძის განათება, არც მილოცვა, რომელიც კიდევ ერთხელ ამ მილოცვებზე ყოველჯერ ვახსენებ, რომ ეს არის ღრმა პროტოკოლით გათვალისწინებული და აუცილებელი არის, რომ ყველა ქვეყანამ, ყველა ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე აღნიშნოს და მიულოცოს. აქ უფრო საინტერესო არის, რა ტერმინებით მიულოცეს, არაფერს აღარ ვიტყვი, პირველი ბაგრატიონი ლედის გამოსვლაზე დისტანციურად იმ რაღაც კონფერენციაზე, სადაც ასწავლის საქართველოს რა არის და რა ღირებულებებით ვცხოვრობთ ჩვენ. მაგრამ კვახიძეს ასევე მილოცვა არის ასევე ძალიან ბრტყელი სიტყვებით, სადაც არც სიტყვა რუსეთი არ არის ნახსენები, არც სიტყვა აგრესია, არც სიტყვა გამარჯვებას, ამას არ უსურვებს უკრაინას და ვრჩებით რაღაცა ძალიან დიპლომატიურ ნაცრისფერ ფორმატში, რომელიც არაფრის მთქმელი არ არის. ასევე რეზოლუცია უკვე გვაქვს ასეთ რეზოლუციაზე მიღებული მონაწილეობა, რადგანაც ეს ეხება ცეცხლის შეწყვეტას და არა გამარჯვებას და სხვა ფორმებს და ეს შედის ჩვენ რაღაცა მშვიდობიან პოლიტიკაში. დიახ. მაია მამუკაშვილის შეკითხვა არის ისე, უკრაინასთან დაკავშირებით 24 აგვისტოს თქვენ თქვით, რომ დღეს ჩვენი იმედი გადის უკრაინის ბრძოლაზე და უკრაინელებს მადლობა გადაუხადეთ ჩვენი საქართველოს თავისუფლების დაცვისათვის. თუ უკრაინის ბრძოლა ნამდვილად საქართველოს თავისუფლებისათვის ბრძოლა, რატომ ვერ ახერხებს ქართული ოპოზიცია, რომ ეს საზოგადოებისათვის უფრო დამაჯერებელ პოლიტიკურ გზავნილად აქციოს? ეს არ ვიცი, ოპოზიციურ პარტიებს ან წარმომადგენლებს უნდა კითხოთ. მე თვითონაც ცოტა არ იყოს გამიკვირდა, რომ სწორედ 24 აგვისტოს უკრაინის საელჩოსთან ვერ ვნახე პოლიტიკური ეგრეთ წოდებული ლიდერები, მაგრამ ხალხი იყო და მე მგონი ეს ღრმად არის ჩამჯდარი ქართულ ხალხში, უკრაინასთან სოლიდარობა არის ისეთი რამე, რაც არის ინსტინქტური და ისტორიული. იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ გავლილი გვაქვს ერთი და იგივე ისტორია ბოლო საუკუნეების, ვიცით, რომ ვიბრძვით ერთნაირად, ერთი ჩვენი ქვეყნების ტერიტორიალური სუვერენობისთვის და თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და სხვათა შორის ამას მხოლოდ ჩვენ კი არ აღნიშნავთ, ევროპელებიც აღნიშნავენ, რომ და ამიტომ იყვნენ ჩასული ლიდერები სწორედ 24 აგვისტოს, ევროპის პრაქტიკულად ძალიან ბევრი ქვეყნის ლიდერი, იმიტომ რომ თვითონაც დღეს უკვე აღიქვამენ იმას, რომ უკრაინის ბრძოლა და უკრაინის გამარჯვება დიდწილად არის გარანტია მათთვისაც იმისი, რომ რუსეთი ვეღარ გააგრძელებს თავის აგრესიას, პირდაპირ თუ ირიბის აგრესიას, იბრიდულს. ყობა ყოყუაშვილის შეკითხვა, შეგიძლიათ გითხრათ თქვენ ამ დრომდე რა დაკარგა საქართველოს უსაფრთხოების თვალსაზრისით უკვე ისეთი, რისი დაბრუნებაც მომავალ ხელისუფლებასაც ძალიან გაუჭირდება? დაკარგა ის მაგალითად, რომ სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც ჰქონდა ჩვენ ამერიკასთან და არის საფუძველზე ტარდებოდა ყველა ის წვრთნები და ჩვენი ჯარების განვითარება, ეს ყველაფერი გადავიდა სომხეთზე და ამასთან ერთად გადავიდა
ძალიან სერიოზული თანხები სწორედ მათი უსაფრთხოების გასაძლიერებლად. ჩვენ როცა ვხედავთ თუ რა მნიშვნელობა გააჩნია სწორედ ცის დაცვას, რასაც დღეს ცდილობს ყველანაირად უკრაინა, რომ კიდევ უფრო გააძლიეროს და ძალიან ბევრი გააკეთა უკვე, ჩვენ ამ კუთხით ვართ სრულიად ჩამორჩენილი, ახალი ტექნოლოგიების კუთხითაც ვართ სრულიად ჩამორჩენილი, კიბერუსაფრთხოების კუთხით, რაც არის ხვალინდელი დღის რეალურად უსაფრთხოება, აქაც ჩვენ არასად არა ვართ და არაფერი არ კეთდება. ანუ ძალიან ბევრი მიმართულებით. მე არ ვამბობ, რომ ამის დაბრუნება არ შეიძლება, მაგრამ ეს მოითხოვს დროს და ეს მოითხოვს ჩვენგან, რომ ვიცოდეთ ზუსტად რა არის პრიორიტეტი და ჩვენ შევუდგეთ ამ პრიორიტეტების აღდგენას. ანუ შეგნება გვჭირდება ჩვენ. მაშინ, როდესაც ევროკავშირი უკრაინასთან, მოლდოვასთან, მონტენეგროსა და ალბანეთთან გაწევრიანების პროცესს აჩქარებს, საქართველოს ევროპულ წესრიგიდან ფაქტობრივად საერთოდ ქრება, ხო ვასია? ქრება კი არა, გაქრა. იზოლაციაში ვართ მოხვედრილი, ეს ნათელი არის და პასუხისგებლობა ამაზე არის მთლიანად დღევანდელი რეჟიმის, რომელიც მიზანი იყო და არის და მიაღწია ის, რომ ჩვენ ჩაგვაყენოს იზოლაციაში და გაგვხადოს ბევრად უფრო დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ რუსეთზე. ამას მიაღწია და ჩვენ აქედან უნდა გამოვიდეთ და უნდა გამოვიდეთ, რაც შეიძლება ჩქარა, რომ სწორედ დავიბრუნოთ ყველა ის საშუალებები, რაც იყო ჩვენთვისაც შესაძლებელი და გახსნილი და ის გზა, რომელზედაც დღეს დადიან სომხეთი, მოლდოვა, უკრაინაც ომის მიუხედავად, ეს არის ჩვენი გზა, მაგრამ დღეს ჩვენ ვართ სრულიად გაჩერებული ამ გზაზე და ეს გზა არის ჩაკეტილი. უნდა გავხსნათ. 24 აგვისტო კონსტიტუციის დღეა. ეგრეთ წოდებული მთავრობა გვილოცავს. კი, მაგრამ საერთოდ გვაქვს კონსტიტუცია? ჩვენ ერთდროს ჩავატარეთ ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი და შეიძლება ალბათ მონახოთ კიდევ TikTok-ზე ჩვენი მთელი სერია, როცა ჩვენ შევისწავლეთ კონსტიტუცია და შევადარეთ დღევანდელ რეალობას და ძალიან სამწუხარო სურათი დაიხატა, მართალი რომ ვთქვა, სადაც პრაქტიკულად არც ერთი სერიოზული მუხლი კონსტიტუციის არ ვამბობ რაღაც ტექნიკურ ნაწილებზე, მაგრამ ის პრინციპული მუხლები კონსტიტუციის, რომელიც უნდა იყოს ჩვენი საყრდენი სახელმწიფოსი, არც ერთი არ სრულდება და ყველა არის ფეხქვეშ გათელილი. ეს არის ყველაზე ალბათ სამწუხარო, იმიტომ რომ ქვეყანა სახელმწიფო, რომელსაც კონსტიტუცია რეალურად არ გააჩნია, იმიტომ იმ კონსტიტუციით არ მოქმედებს, ეს სახელმწიფო ვერ ჩაითვლება როგორც სახელმწიფო. უშანგი ნადირაძის შეკითხვა, თქვენ რამდენიმე დღის წინ განაცხადეთ, რომ დრო იწურება, სექტემბერი და ოქტომბერი იქნება გადამწყვეტი. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? რა უნდა მოხდეს ამ ოთხში? დრო იწურება ამ რეჟიმისთვის, იმიტომ რომ ვერაფერს ვეღარ ახერხებს, ვერ მართავს ქვეყანას და ჩვენ ვხედავთ, ანუ ამას თუ ახსნა ჭირდება, არ ვიცი. ვერაფერს ვერ მართავს, არც ვიცით ვინ მართავს რეალურად. ერთი ივანიშვილი სადღაც არის სრულიად უკვე არაფორმალურად არ ქვია მას, არსად არ ჩანს და ვინც ჩანს არ ვიცით ვინ მართავს, რას მართავს. ერთმანეთში აქვთ ისეთი უნდობლობა და ისეთი ერთმანეთის დასმენა, რომ მეტი არ შეიძლება. იცვლებიან ეს მინისტრები და სამედიან კულტურის მინისტრი თურმე წავიდა, საწავიდა, როდის წავიდა, ვინ იქნება, აღარ გვჭირდება თურმე კულტურის მინისტრი, ხო? ალბათ ისეთ კარგ დღეში არის ყველა ჩვენი ძეგლი და კულტურა საერთოდ, რომ აღარ გვჭირდება. ანუ არაფერზე არ არის პასუხი, არაფერზე არავინ არ არის პასუხისგებელი და მიდის ეს თავის ლოგიკურ
დასასრულამდე. და ეს დასასრული ძალიან ახლოს არის და ეს ეტყობათ ყველა სახეზე ნახეთ. ყველა ეს ადამიანები, რომლებიც პრინციპში არიან ჩვენი მართველები, ეგრეთ წოდებული, ნახეთ მათ სახეებზე როგორ არიან და არ ვიცი ვინ ფიქრობს იმაზე, როდის დამიჭერენ რა კორუფციისთვის, როდის გამიშვებენ, როდის გამაგდებენ, ერთ რამეზე არ ფიქრობენ ნამდვილად. ეს არის იმაზე, თუ რა მომავალი უნდა ქონდეს ამ ქვეყანას. ამიტომ ჩემთვის ეს არის რეალურად მოდელი იმისი, თუ როგორ სრულდება ასეთი ავტორიტარული რეჟიმი ამ პირობებში, ამ რუსული გარემოს პირობებში. როგორ დასრულდება, ეს კიდე სხვა საკითხი არის. ჩვენ ამას ვუყურებთ და ვნახავთ, როგორ დასრულდება. ნინი ლოვჟანიძე, აფხაზეთში საქართველოდან საწვავის მიწოდებას თქვენ განსაკუთრებით მწვავე კრიტიკით გამოეხმაურეთ. თუ ხელისუფლება ამას ჰუმანიტარულ ნაბიჯად განმარტავს, რატომ არ შეიძლება რომ ეს რეალურად აფხაზეთთან დობის აღდგენის მცდელობა იყოს? რატომ არ უშვებთ ამას? მე არ ვუშვებ, იმიტომ რომ ესენი არ უშვებენ. თუ კი ეს არის ჰუმანიტარული ნაბიჯი, მე ვთქვი და გავიმეორებ, ძალიან მისაღები არის, რომ ჩვენ მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ აფხაზეთში, რომელიც არის საქართველოს ტერიტორიის ნაწილი, შევუმსუბუქოთ ის მდგომარეობა, რომელიც შეიქმნა იქა, არა მათი ბრალით, არამედ რუსეთის გამო. მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ეს ვაკონტროლოთ. შეგვეძლოს იმისი დამტკიცება, რომ ეს ბენზინი მართლაც მიდის მოსახლეობის მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად და არა რუსული ბაზების და რუსული სამხედროების, რომლებიც არიან ამ ყველაფერზე პასუხისგებელი და რომლებიც არიან აგრესორები. აფხაზეთში, როგორც უკრაინაში. ამიტომ დაგვიმტკიცოს, რომ ეს ჰუმანიტარული ნაბიჯი იყო და ვინ მიიღო და როგორ დარიგდა და ვინ იყო ჩვენი მხრიდან გამაკონტროლებელი იმისი, თუ სად მიდიოდა ეს ბენზინი. კაფინადარაის შეკითხვა ძალიან დაბნეულები ვართ. საზოგადოების ნაწილისათვის უკვე ბუნდოვანია, რა არის ოპოზიციის საბოლოო სტრატეგია. თქვენ შეგიძლიათ გითხრათ, ხელისუფლების შეცვლამდე რამდენიმე კონკრეტული ნაბიჯი უნდა გადაიღოს? ნაბიჯი არის ერთი და მხოლოდ ერთი, უნდა მოემზადოს საზოგადოება. აღარ მოთმინებით, არამედ მომზადებით. უნდა მოემზადოთ ყველა შემთხვევისთვის, რომ ეს ხელისუფლება უცებ ჩამოიშალოს, რაც უფრო და უფრო შესაძლებელი არის, რომ ამ ხელისუფლებამ უცებ გადაწყვიტოს, რომ სცადოს რაღაცა არჩევნებით თავისი გაცოცხლება, ან იმ მომენტისთვის, როცა ჩაინიშნება თავისი დროით არჩევნები, ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ მზად და ეს მზადყოფნა ნიშნავს ერთადერთ რამეს. საზოგადოებამ უნდა ჩამოყალიბოს თავისი ერთიანი პოლიტიკური ალტერნატივა. ეს არ უნდა იყოს ახალი ერთობა პარტიების, იმიტომ რომ ეს რაც არ იყო შესაძლებელი და ვერ გაკეთდა ადრე, დღევანდელ კიდევ უფრო მძიმე პირობებში არ მოხდება და ჩვენ ვხედავთ ყველა მცდელობა როგორ მიდის, მაგრამ საზოგადოების ერთობა, ყველასი ერთად დგომა იმისთვის, რომ ჩვენ ეს რეჟიმი გავისტუმროთ და დავიბრუნოთ ჩვენი მომავალი, ეს არის ერთადერთი გზა, ეს არის ის გზა, რაც გაიარა უნგრეთმა, რაც გაიარა სომხეთმა და შესაძლებელი არის, მაგრამ ამას უნდა არა ქვეყნის დაცლა, არამედ პირიქით ჩვენი ძალების შეკრება და ერთად დადგომა და ერთად მომზადება ჩვენი თავის. ნანა აბზიანიძე, როგორ უნდა გავუმკლავდეს მოსახლეობა ყოველდღიურ პროდუქტებზე, მედიკამენტებზე და კომუნალურ გადასახადებზე მზარდ ფასებს, როცა ხელფასები საერთოდ არ იზრდება და არ იმატებს? მე არა მაქვს პასუხი. პასუხი უნდა მოითხოვოს ამ რეჟიმის წარმომადგენლებს და არავინ არ სთხოვს მათ პასუხს. თურმე ვითმენთ, ხო? სანამ ესენი ჯიბეებს გაიმსხვრილებენ მილიონობით და ათასობით მილიონით თუ რამდენი, არ ვიცი, ვერავინ ვეღარ ითვლის
საიდან და როგორი ფულს აგროვებენ, მოსახლეობა იქნება ამ ძალიან შავ დღეში, ძალიან მძიმე დღეში და ეს გამოსავალი არ არის. ესენი უნდა წავიდნენ და ჩვენ დავიბრუნოთ ჩვენი თავი და ნორმალური ცხოვრება, ნორმალური ხელისუფლება, რომელიც იზრუნვებს იმაზე, რომ ამ პირობებში, რომელიც არ იქნება ადვილი, იმიტომ ჩვენ არაფერი არ ვიცით იმის შესახებ, თუ რა დღეში არის რეალურად საქართველოს ეკონომიკა დღეს, სადაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, ცოცხალი ნაწილი ეკონომიკის პრაქტიკულად არ არსებობს, არის მხოლოდ ის ეკონომიკა, რომელიც დგას არალეგალურ, არაპირდაპირ შემოსავლებზე და რესურსებზე და რომელიც მიდის პირდაპირ იმ მსხვილ ჯიბეებში, რომელიც შეიქმნეს ამათმა, სანამ ხან ერთი და ხან მეორე არ მიდის ციხეში. ეს არის სრულიად მანკიერი ფორმა ეკონომიკისაც და პოლიტიკისაც, რომელიც თუ ეს არ მოვიშორეთ და ჩვენ თუ არ დავიბრუნეთ ნორმალური წყობა, მე ამ კითხვებზე პასუხი ნამდვილად ვერ მექნება. ბოლო კითხვას დაგისვამთ TikTok-ზე დავიწერეს, მაგრამ სამწუხაროდ გამოვხდეთ ლაივი. დამწყებ დიპლომატებს რას გვირჩევთ? დამწყებ დიპლომატებს შორს ამ დღევანდელ ქართულ დიპლომატიისგან, შორს დიპლომატიურ აკადემიისგან, რომელიც დღეს შეიქმნა და ქალბატონი ბერუჩაშვილი, რომელიც ვითომც ევროპელი და პროევროპელი იყო, მთელი მისი კარიერა ასე ჩაატარა, დღეს შეუძლია და ჩაუდგეს სათავეში ამ რეჟიმის დიპლომატიურ აკადემიას. თქვენი დრო მოვა, მოემზადეთ, ისწავლეთ, განათლება მიიღეთ და თქვენი დრო ნამდვილად მოვა, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ძალიან დაჭირდებით ხვალინდელ დღეს. ძალიან დიდი მადლობა. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა თქვენ.